ჩვენ ახლა ვიმყოფებით კემპინგ ჩირდილზე. ეს არის ტურისტული ცენტრი ჩირდილი. მთავარი მიზანი იყო ის, რომ ადგილობრივები თან გაგუკეთებინა ის პროექტი და ზოგადად ვაკეთებთ ასეთ პროექტებს, რომელიც ორიენტირებულია ადგილობრივი მოსახლეობის და ახალგაზრდების რეალიზაციაზე, განვითარებაზე და მათი შემოსავლების გაზრდაზე. ძალიან ბევრ დამსვენებელს და ტურისტს იზიდავს ეს ადგილი, მათ შორის არიან უცხოელები და ამ შემთხვევაში იდეა მდგომარეობს იმაში, რომ თვითონ ტურისტებისთვის უფრო კარგად მოხდეს ჩვენი კულტურის და ტრადიციების გაცნობა, აქ ადგილზე შესაძლებელი არის როგორც ხამის გათენება, ასევე ადგილობრივი სამზარეულოს და კერძების დაგემოვნებაც. პროექტს აქვს უფრო ასეთი მიგრაციული პროცესების შეჩერების მიზანი და სწორედ ეს იყო ჩვენი ორგანიზაციის გადაწყვეტილების საფუძველიც, რომ დაგვეფინანსებინა აღნიშნული პროექტი. ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდი ყოველწლიურად აცხადებს კონკურსს ახალგაზრდული ორგანიზაციებისთვის, არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის. აღნიშნული პროექტი ერთ-ერთი ასეთი მაგალითი იყო, რომელიც ასაქმებდა სოფელ კორშაში მაცხოვრებელ ახალგაზრდებს და საშუალებას აძლევდა მათ ადგილზე, ასე ვთქვათ, სახლში ქონოდათ შემოსავლის წყარო და სამუშაოსთვის აღარ წასულიყვნენ თბილისში ან საზღვარგარეთ. მე პირადად აქ დავსაქმდი იმ დროიდან, როცა ჩამოყალიბდა ეს იდეა, რომ გაგვეკეთებინა და დაგვეარსებინა კემპინგი ჩირდილი. პირველ რიგში გვინდა, რომ ყველა ადამიანი იყოს კმაყოფილი, მოვიდეს და ისვენოს ხევსურეთში. ჩვენი კემპინგი ჩირდილი მდებარეობს ისეთ ადგილზე, სადაც არ არის ხმაური, საზოგადოებრივისგან მოწყვეტილი ხარ, გაქვს შენი კუთხე, შენი ადგილი, სადაც თავს კომფორტულად იგრძნობ. ფინანსეთ ორგანიზაცია ხევსურეთი და თემი. პირველ რიგში მას გააჩნია ძალიან მკვეთრად გამოხატული სოციალური მისია. ასევე ეს პროექტი და ამ საწარმოს საქმიანობა ხელს უწყობს სამუშაო ადგილების შექმნას ხევსურეთის სოფლებში, განსაკუთრებით ანუ იმ პრობლემის ფონზე, რომ საქართველოში მიმდინარეობს სოფლების დაცარიელება და დეპოპულაცია და სამუშაო ადგილების შექმნა მთიან რეგიონებში ფიქრობთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად ანუ რეგიონის მასშტაბით, სოფლის მასშტაბით და ქვეყნის მასშტაბითაც მსგავსი ინიციატივები.